თქვა პირდაპირ რომ ის ადამიანები რომლებიც წლების განმავლობაში ფეხქვეშ თელავდნენ აი აქ არიან სიტყვის თავისუფლებას მე მათთან ერთად ამ ფრონტზე ვერ დავდგები ერთ მხარეს მე მქონდა ცხოვრებაში შემთხვევა საბედნიეროდ მე მგონი უკვე მე წამართვეს მედია საშუალება პრესა ჯი და აქ აციოს რომელიმე მხელი ვინ დამიდგა გვერდში ვინ დამირეკა ვინ შემეხმიანა ვინ თანადგომა გამომიცხადა ვინ მითხა რომ აი დაგეხმარები ერთმა აციოს ხელი ამ დარბაში და მე მის გულწრფელობას ვირწმუნებ აბსოლუტურად მე ხო ეს არა მაგაში არ არის საქმე მე თქვენთან ერთად ამ საკითხის განხილვას ვერ დავიწყებ ნუ თქვენ გულწრფელი არ გზანდებით ა თქვენ ხართ გულწრფელი და მე არა თქვენ ის ხელის ის თქვენ იმ ხელისუფლების სახელმწიფოებს 7 ნოემბერი იყო 26 მაისი იყო ევროპის ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში საზოგადოების წარმომადგენელი ჩემი ქვეყნის მოქალაქე რომელსაც მაგინებს ჩემთვის უკეთესია თქვენ რომ მე მაგინებთ ეს ნიშნავს რომ რაღაცას სწორად ვაკეთებთ ჩემთვის ეს სამასიაში იმიტომაც არის რომ ამ წლების განმავლობაში თქვენ არ გაგინებთ ამ წლების განმავლობაში საზოგადოებრივი მაუწყებელი კი არა ვერც საზოგადოება მივიღეთ და ის არაფერს არ იუწყება კარგი ჩვენი კიბად მიკროფონში თუ არის თქვით ვაშალები პრესტაჯის დახურვაზე არ შეუგროვებია? ბატონო? ვაშას არ აგროვებ და განცხადებებზე ხელმოწერებს თქვენი პრესტაჯის დახურვაზე. არა. მედიაჯიზე ახლა შეგიძლიათ დასაჭერთ კომენტარი. აი თქვენ ხო დამედა იქნებ გაძებნოთ რა, ვინ საუბრობთ და ესე შავთეთ ფერებში რო გინდათ ყველაფერს წარმოგდგენთ. დაფუძნებელი და ამას გენაცვალე ესე. კარგი, ვასრულებ ჩვენს დისკუსიას ზუიად ლაშა თუ კი გაქვთ რაიმე აჰა, გასაგები. ანუ ივანიშვილის დანაშაული ივანიშვილის სოლს უნდა მოვკითხო ხოლმე ესე. აი ეს არის თქვენი მორალი. ეგა ხვედელი ძეს მივადგე ივანიშვილი თუ რამე დააშალა. ეგ პირდაპირ ეთერში მოვიდა. ეგ არის თქვენი ფილოსოფია. ივანიშვილმა თუ რამე დააშალა, მის სოლს მოვკითხო. რა არის სიტყვი მე რომ მედია საშუალება. მაგ მორალის გარდა თქვენი ფეხი ფეხზე გადაიდეთ და ეხა მეღაპარაკები სიტყვის თავზე. გასაგები, ანუ ივანიშვილი რომ გადაბრაზებს ეგა ხვედელი ძეს მიადგე. ჟურნალისტურ ეთიკაზე გელაპარაკები. როგორ მეღაპარაკები? რა თქმა უნდა. ეთიკა არის არ ყოფილი არასოდეს. ეთიკაზე გელაპარაკები. არასოდეს აკეთებს. ირჟაზე ხო არა, უფრო ფოტოგრაფები. ფოტოგრაფების თემა თქვენ ხო არ დაგავიწყდა? და მე ფოტოგრაფების თემაზე ჩემი ფოტოები არ გაქვს. ეს ყველაზე შუაში ახლა ქვეყანაში რა ეკონომიკის დასრულება ეს ნაცი. აი აქ ეს ადამიანების ხედა ფოტოგრაფები. ეს რეჯინა ამ დაგავას გიწევს და ნერვებს გიშლით, ხო? ისიც რატო ხდება ეს? ჟურნალისტურმა მომიტანეს ერთხელ და დამიგდეს. თელ კორპუსში ჩამოიარეს უბრალოდ რა. ნუ ახლა ამას შევეშვა სულ ყველაფერს. კარგია. USA Today არ მოგიტანეს და დაგიგდეს. მაშინ დავწერე ჩემ. არეთან ნაგავს, ნუ დაყრით მეთქი და აღარ მოგიტანე. კარგი, ბატონ ლაშას მოუსმენთ მერე თქვენ, ბატონ ლაშა. მოგლეთ ჩვენ მე მგონი ეხლა გვაქვს ესეთი